საღამო მშვიდობისა მეგობრებო, მოგესალმებით 19 საათსა და 45 წუთზე. დიახ, ეს ის დროა, როდესაც საქართველოს ეროვნული ლოტარეის ონლაინ პლატფორმები, Facebook-ი და YouTube-ი გვეთმობა ჩვენ ყოველდღიურ საღამოს ძალიან მაგარ ოქროს გათამაშებას, რომელსაც ქვია ლოტო 5.35 ოქროს ბურთი და დღეს ის ეძღვნება მოვლენას, რომელიც 1908 წელს მოხდა, მეგობრებო, 1908 წელს სწორედ ამ დღეს ეიფელის კოშკიდან გავიდა რადიომაუწყებლობა. ა? როგორია, მარტო კოშკი კი არა ააშენეს, რადიომაუწყებლობაც კი გაუშვეს იქიდან, თან 300 მეტრის სიმაღლედან, როგორ დაიფარებოდა. მოკლედ, სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ ახლა დავფარავთ ძალიან მაგარ რაღაცეებს და იმედია რომ მოიგებთ ბევრ ფულს, 2640 ტირაჟი უნდა გავხსნათ ლოტო 5.35 ოქროს ბურთისა. დიახ, 2640 ტირაჟი, 213000 ლარზე მეტი რომ არის ჯეკპოტი, ცოტაც და 214000 ლარზე რომ ავა, თუ დღეს არ გათამაშდა, არ და როგორ მინდა რომ დღეს გათამაშდეს, ვნახოთ აბა 3 2 1 სამუშაო კვირა მორიგი დავიწყეთ და აბა დავიწყოთ, ვნახოთ რა მოხდება ოქროს ბურთომ. ძალიან გთხოვ რა, როგორ გთხოვო კიდე სხვანაირად, ახალ წლებზე გაგვახარე, თან ამოხტი და თან ისეთი ბურთებიც მოაყოლე, რომ დაემთხვეს ბილეთში და გათამაშდეს ჯეკპოტი. ა? რა ვუთხრა, მეტი რა ვუთხრა? გაგვიშინაურდა ეს ბურთი და რვიანი არის პირველი. 2640 ტირაჟი გახსნა რვიანმა, რომელიც უკვე ცხელ ბურთებში ითვლება ბოლო პერიოდში ყოველ შემთხვევაში. 23? არა, პირიქით ყოფილა. 32, მეგობრებო, 32 არის მეორე ბურთი, საერთო ჯამი 40 გამოვიდა, 2640 ტირაჟი გვაქვს. 25 არის შემდეგი ბურთი, ახლა ერთიანი რო ჩამოგორდეს, 26 იქნება და ყველაფერი დაჯდება ამბავს. მოკლედ სამი ბურთი უკვე გვაქვს, 25 არის მესამე ბურთი. ვნახოთ აბა მეოთხე ბურთი რა იქნება, ოქროს ბურთო. აა, წეღან 23 ვახსენე და ეგ არის? კი ბატონო, 23-იც ჩამოგვიგორდა, აი რაღაც შეისმინა და ოქროს ბურთო, შენ არ გესმის ჩემი? ამოხტი რა. ამოხტი რა. და ბოლო ბურთი არის 21. 2640 ტირაჟი მეგობრებო, საბოლოო კომბინაცია, გამოიყურება ლამაზად და გადავიმეოროთ ყველამ ერთად. წავიდა. 8, 32, 25, 23 და 21. შედეგების მოლოდინში აბა რა ხდება ხოლმე? დიახ, ლოტო.გ მეგობრებო და ჩვენი YouTube არხიც რომ გამოიწეროთ, არ იქნება ურიგო და ლოტო.გ-ზე მეგობრებო, ონლაინ შეგიძლიათ ორივე ლოტოს ბილეთების შეძენა და ხვალ სამშაბათია 6.42-ის მორიგი ტირაჟი გელოდებათ, 650,000 ლარს რომ გადააჭარბა იქ ჯეკპოტმა და რეკორდია იქ მეორე კატეგორიის 300 რაღაც ათას ლარზე მეტი არის, მოკლედ იქ მეორე კატეგორია რეკორდს ამყარებს ჯერჯერობით ასეთი მეორე კატეგორია 6.42-ში არ ყოფილა, ასე რომ შეიძინეთ ბილეთები ლოტო.გ-ზე. ჩვენთან 794 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე შეადგენს 320 ლარს. ასეთი ამბავი იყო დღეს, ერთი ლარი და 213,000 ლარზე მეტი გელოდებათ, აბა ყველას მოგება.